ფემინიზმი, ფილოსოფიის მიმდინარეობა, რომელიც ქალისა და მამაკაცის თანასწორობას ქადაგებს. ტერმინი პირველად 1895 წელს ელის როსიმ გამოიყენა, როგორც ქალთა მოძრაობის აქტივისტების იდეოლოგიის აღმნიშვნელი სიტყვა. სიტყვა ფემინიზმი, როგორც თეორია, ქალთა მრავალსაუკუნოვანი დისკრიმინაციის და ისტორიული უსამართლობის აღმოსაფხვრელად გაჩნდა. წლების განმავლობაში სხვადასხვა ასპარეზზე ცდილობდნენ პრობლემის მოგვარებას და ქალთა უფლებებისთვის ბრძოლას. ლიტერატურა კი ერთ-ერთი კარგი პლატფორმა აღმოჩნდა, რომ ყველა ავტორს საკუთარი აზრი გამოეხატა და პრობლემის გადაჭრის გზები ამ ფორმით დაესახა. მერი უოლტონსკრაფტს ხშირად მიიჩნევენ პირველ ფემინისტ მწერლად. მე-18 საუკუნის ინგლისელი მწერალი, ფილოსოფოსი და ქალთა დამცველი თავის ნაშრომებში ყოველთვის განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობდა ქალის როლს საზოგადოებაში. მერი გუვერნანტად მუშაობდა და სწორედ ამან შთააგონა, რომ ქალების ცხოვრება ნაშრომში აესახა. ასე დაიწერა აზრები გონების განათლების შესახებ. 1798 წელს მან მთარგმნელად დაიწყო მუშაობა და რამდენიმე ნამუშევარი გამოაქვეყნა. შეიქმნა ქალის უფლებების დაცვა, რომელშიც ქალებისა და მამაკაცების თანაბრად განათლების მიღების მნიშვნელობაზე საუბრობდა. მერილინ ფრენჩი, ამერიკელი რადიკალი ფემინისტი ავტორი, საკუთარ ნამუშევრებში ყოველთვის ამტკიცებდა, რომ ქალების ჩაგვრა არის მამაკაცის მიერ დომინირებული გლობალური კულტურის განუყოფელი ნაწილი. მისი ერთ-ერთი პირველი არამხატვრული ნამუშევარია ძალაუფლების მიღმა, ქალების, კაცების და მორალის შესახებ, სადაც გენდერული ურთიერთობების ისტორიას აანალიზებს. მისი პირველი და ყველაზე ცნობილი რომანი „ქალთა ოთახი“ ამერიკაში მირასა და მისი მეგობრების ცხოვრებას გვიამბობს. მათ შორის ვალი, მებრძოლი რადიკალი ფემინისტია. რომანი იმ დროის ქალების ცხოვრების დეტალებს ასახავს. მსოფლიო მასშტაბით რომანის 20 მილიონზე მეტი ეგზემპლარი გაიყიდა და 20-ზე მეტ ენაზე ითარგმნა. კაბატონის პორტრეტი ჰენრი ჯეიმსის საუკეთესო ნაწარმოებად მიიჩნევა. წიგნი ახალგაზრდა ამერიკელი ქალის იზაბელ არჩერის ისტორიას მოგვითხრობს. იზაბელი ქმრისგან სასტიკი ჩაგვრის მსხვერპლია. ნაწარმოები ადამიანის პირად თავისუფლებას, ღალატს და ისეთ თემებს ეხება, რომელიც ხშირად სასიყვარულო ურთიერთობას ახლავს თან. წიგნი ძირითადად არჩევანის გაკეთების იდეის გარშემო ტრიალებს. იზაბელს სურს არჩევანის თავისუფლება, უნდა რომ ცხოვრებაში გადაწყვეტილებები მხოლოდ თავად მიიღოს. მწერალი ნათლად ასახავს არჩევანის თავისუფლების მნიშვნელობას განურჩევლად სქესისა. So I never could tell where you put your foot, your root. I never could talk to you. მე ვწერ მხოლოდ იმიტომ, რომ ჩემში ბინადრობს ხმა, რომელიც არა და არ მშვიდდება. ამბობდა სილვია პლათი, ამერიკელი პოეტი და მწერალი, რომელმაც პირველი ლექსი 8 წლის ასაკში გამოაქვეყნა. სწორედ მაშინ დაისახა მიზნად, რომ ამერიკის მთავარი პოეტი ქალი გამხდარიყო. სილვია პლათი მე-20 საუკუნის ამერიკული და ბრიტანული ლიტერატურის სტილი სრულად შეცვალა. ის საკუთარ ნაწარმოებებში გულწრფელად წერდა ბიოგრაფიულ ცნობებს და დიდი სიმძაფრით ავტორის ფსიქიკური მდგომარეობა მკითხველამდე მიჰქონდა. მთელი თავისი შემოქმედებითი ცხოვრების განმავლობაში სილვია პლათი საკუთარ თავს კითხავდა იმის გამო, რომ რომანის დაწერა ვერ მოახერხა, მაგრამ მან ესეც შეძლო და მსოფლიო ლიტერატურას ბრწყინვალე რომანი „ზარხუფი“ დაუტოვა. ნაწარმოებში ავტობიოგრაფიული თხრობაა ქალად ყოფნის შესახებ 1950-იანი წლების ამერიკაში. სილვია ათავისუფლებს იმ დროის ტაბუირებულ თემებს. ეს არის დეპრესია, სუიციდი, ქალების სექსუალური თავისუფლება და ყველა ის სირთულე, რომლებსაც ქალი გადის. პლათი პირველი პოეტი იყო, რომელმაც 1982 წელს გარდაცვალების შემდეგ პულიცერის პრემია მიიღო. ვირჯინია ვულფი, ინგლისელი მწერალი და ესეისტი, აღიარებულია როგორც მე-20 საუკუნის მოდერნისტული ლიტერატურის ერთ-ერთი მოწინავე ფიგურა. მე სასოწარკვეთილი ვიქნები, ან ბედნიერი ვიქნები, ერთი უხსიტყვიანი და სენტიმენტალური ქმნილება, ან ვიქნები მწერალი და დავწერ ისეთი ინგლისურით, რომლითაც ერთ დღეს ფურცლები აალდება. საკუთარი ნაწარმოებებით მან ნამდვილად მოახერხა მსოფლიო ლიტერატურაში საკუთარი კვალი დაეტოვებინა. მისი ინგლისურით ფურცლები მართლაც აალდა. ვირჯინია ვულფის საკუთარი ოთახი პირველად 1929 წლის 24 ოქტომბერს გამოქვეყნდა. მას საფუძვლად დაედო ლექციათა ციკლი, რომელიც ვულფმა 1928 წლის ოქტომბერში კემბრიჯის უნივერსიტეტის ქალთა ორ კოლეჯში, ნიუნჰემსა და გერტონში წაიკითხა. ესეში თხრობა მხატვრულია და იკვლევს ქალებს, როგორც მწერლებსა და ლიტერატურულ პერსონაჟებს. 100 წლის შემდეგ ვფიქრობდი მე, როდესაც კიბის საფეხურებს მივადექი. ქალები თავს დააღწევენ მეორე სქესის ბატონობას. ძალას ცდიან ყველაფერში, რასაც ადრე ახლოს ვერ გაეკარებოდნენ და გაქრება წარმოდგენა, რაც ემყარება აზრს, რომ ქალს მფარველობს მამაკაცი. წერისას ვირჯინია ვულფი გულისხმობდა ყველა ქალს, რომლებმაც საკუთარი ოთახის, დროისა და შესაძლებლობების არქონის გამო საკუთარ თავში შემოქმედი დაკარგა. ჰალით ჰოსეინი ცნობილია ავტორად, რომელიც წერს სოციალურ საკითხებზე და ყველა სქესის თანასწორობისა და განათლების მხარდაჭერად ითვლება. ქორწინებას შეუძლია მოითმინოს.
განათლებას არ შეუძლია. 1000 მოელვარემზე ჰალით ჰოსეინის რომანია, რომელიც ავტორმა ავღანელ ქალებს მიუძღვნა. წიგნი უფლება წართმეული ქალების ყოველდღიურობაზე, ოჯახში ძალადობაზე, თალიბანის სისასტიკეზე, ტოლვილთა გაუსაცლის ყოფაზე მოგვითხრობს და ქვეყანაზე, რომელიც გამუდმებით ომშია ჩართული. ქალები აქ განათლებისა და თავისუფლებისაგან ისწრაფვიან. ნაწარმოებში ხვდებით ფემინისტ მამაკაც პერსონაჟს, ლაილას მამის სახით, რომელიც ფიქრობს, რომ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი მხოლოდ ქორწინება არაა. თანაბარი განათლების, საკუთარი უფლებების დაცვის მიზნით ქალები საქართველოში მე-19 საუკუნის 60-იან წლებში ჩნდებიან. იმდროინდელ გაზეთებში იბეჭდებოდა მასალები, რომლებიც საზოგადოებას ახალი ქალთა ორგანიზაციების დაარსების შესახებ მოუთხრობენ. ცდილობდნენ დაემტკიცებინათ, რომ მათი უფლებები საოჯახო საქმეებს სდებოდა. საბრალო ქალებს იმ დაჩაგვრით მაინც ვერ დაუთრგუნეს ნიჭი და გონება. თუ განათლება არ მისცეს, თავიანთ დედაენაზედ მაინც კარგად და საძირკვლიანად შეეძლოთ ნათელი მსჯელობა და საქმიანობა. ვინ იყო მწიგნობრობის პატრონი და წერაკითხვის გამავრცელებელი ჩვენში, თუ არა ქალი, როდესაც კაცები მამულის დასაცველად თოფიარაღზედ იყვნენ დაყუდებულნი? თუ აქამომდე მოაღწია მდიდარმა ქართულმა ენამ, ქალის მეოხებით მოაღწია. ბარბარე ჯორჯაძის წერილი 2000 სიტყვა ყმაწულ კაცების საყურადღებოდ ქართული ფემინიზმის მანიფესტადაა აღიარებული. ბარბარე ჯორჯაძე 1833 წელს ახლანდელ ახმეტის რაიონში დაიბადა. ალბათ მაშინ ვერავინ წარმოიდგენდა, რომ პატარა გოგონა საკუთარ ცხოვრებას ქალთა უფლებებისთვის ბრძოლას დაუთმობდა და ქართული ფემინიზმის საწყის დაუდებდა სათავეს. ბარბარეს ყველაფერი სწორედ მან შეასწავლა. ჯორჯაძის პოეზია, პროზა ან უბრალოდ ნაზრევი ხშირად იბეჭდებოდა ცისკარში, დროებაში, ივერიაში, კვალში და ჯეჭილში. ქართული ფემინიზმის მანიფესტად აღიარებულ წერილში ჯორჯაძე ქართულ ქალთა დაჩაგრულ მდგომარეობაზე საუბრობს. ამის მთავარ მიზეზად კი განათლების მიღების საშუალების არქონას მიიჩნევდა. მე იმ ვიწრო კედლებს შუა, რომლებსაც ოჯახის დიასახლისობას ეძახიან და რომელიც შთანთქავს ხოლმე ხშირად დედაკაცის სულიერ არსებას, პატარა ჭურჭრუტანა გავუკეთე და იქიდან მუდამ ყურს უგდებდი და თვალს ვადევნებდი ჩვენი ქვეყნის საზოგადო ზრდასა და მსვლელობას. შევეცადე 2-2 აგური მაინც დამედო იმ წმინდა საძირკველზე, რომელიც მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის განმავლობაში ჩაყარეს ჩემი ქვეყნის საუკეთესო შვილთ. ამ სიტყვებით მიესალმა ეკატერინე გაბაშვილი თავის მეგობრებს, რომლებიც მისი მოღვაწეობის 40 წლის იუბილეზე შეიკრიბნენ. ის იყო ქალი, რომელმაც პირველმა აღწერა ქალთა განათლების საკითხი საზოგადოებაში. ღვინია გადაიჩეხა თინას ლეკური, კონა, მაგდანას ლურჯა, შიერაძის ოჯახი. ეკატერინე გაბაშვილის მოთხრობები განმსჭვალულია ღრმა ჰუმანიზმითა და ობიექტურობით. არაერთი მოთხრობა იძღვნება ქალთა საკითხს, ქალის თავისუფლებას, მის როლს ოჯახსა და საზოგადოებაში, სწორად აღზრდისა და განათლების საჭიროებას. მისი პერსონაჟი ქალები ხშირად ცხოვრებისგან ჩაგრული ან საზოგადოებისგან გარიყულნი არიან. ზოგი მსხვერპლად ეწირება ცხოვრების უსამართლობასა და საზოგადოების ცნეს, ზოგი კი თავგანწირვის წყალობით მასზე იმარჯვებს. წლების განმავლობაში ქალთა უფლებებისთვის იბრძოდნენ და თანასწორი გარემოს შექმნა სურდათ. ბრძოლა დღესაც გრძელდება. წერლობა კი რჩება ერთ-ერთ საუკეთესო პლატფორმად, რომ ავტორებმა თავიანთი მოსაზრება და პრობლემების გადაჭრის გზა საკუთარ ლიტერატურულ ნაწარმოებებში ასახონ.